Merhabalar. Burası İngiliz Kitabı'sı Saritaşoğlu'sa Dırkaya. Es çemik zeygınlığa savuk etirse zeygınlığa. Adrin dedi komikli kaldı. Ahlak ime tutuk etkulu. Dinara mı zetkulu kaldı? Çemik tabuan etkisal arayarı sütünlere mi zetkulu kaldı? Kadıkan mıydılar sütünün kalıp zemleri de kaldı. Kendini sütledi. Dönü başımız kalsın şahı zetkulu kaldı. Ali დაწერა ჩარლზ პერომ, რომელიც არის ფრანგი პოეტი და მეზღაპრე. მე მიყვარს ქართული ხალხური ზღაპრების კითხვა. ბოლოს წავიკითხე და მომეწონა ზღაპარი პოპალა. მისი პერსონაჟი არის ძლიერი, კეთილი და გმირი ადამიანი. ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა. სხვადასხვა ზღაპრები. ჩემი საყვარელი პერსონაჟი არის ფიფია. ჩემი საყვარელი წიგნია იყო და არა იყო რამე ის იმიტომ მომწონს რომ ბევრი ქართული ზღაპრებია. ნაცარქექია კი ჩემი საყვარელი ზღაპარია. ნაცარქექია მოხერხებულია და სიკეთით ამარცხებს სიბოროტეს. მე მიყვარს ყველა ზღაპარი. კონკია, ფიფქია, წითელქუდა, კობლე, ნაცარქექია, წუნა და წუნწუნა. და ყველაზე მეტად მიყვარს ნაწარმოები იავნა, ნამრაკნა. მე თავისუფალ დროს სულ კითხულობ ზღაპრებს. მე ზღაპრის პერსონაჟის ყველა მიყვარს, მაგრამ მე ამოვარჩევ ერთ-ერთს. ეგაა ჩაქმებიანი კატა. მე ძალიან მომწონს წიგნი კონკია და ზღაპრის გმირები ელზა და ანა. შეხ მერე დაიწყე. ვაზაც ყველა ცნობილი პოეტი და ამ წერალი იყო მამამისი მოზრდელი იყო წიგნების ადმი მამა უცავნეა. ჩემი საყვარელი წიგნი არის პინოკი. ჩემი საყვარელი ზღაპარი არის ბემბი. იმიტომ ზოგი ცხოველებია. ზოგი ცხოველი ფუმფულა, ზოგი კი საყვარელი. ყველაზე საყვარელი პერსონაჟი არის ბემბი. იმიტომ რომ მამაცია. მე ვარ ანდრია მამულაძე. 7 წლის დადივარ პირველ კლასში. ჩემი საყვარელი წიგნებია ეს და ეს. ძალიან საყვარელი წიგნი მიყვარს ნაცარქექია. ბავშვებო, გირჩევთ წიგნები წაიკითხოთ. რამაზად.